პირდაპირ ეთერში სანდრო ურუშაძესთან მინდა გადავიდე შეკითხვით. სანდრო, ოღონდ აუცილებლად უნდა წავიკითხო. უამრავი ადამიანი მწერს, მაგალითად ასეთ რაღაცასაც მწერენ, რომ პაციენტებს ყურადღებას ვერ აქცევენ, ექთნები არ ყავთ. ქობულეთში კვდებოდა ადამიანი, მთავარ ექიმს რომ ელაპარაკნენ, თქვა რომ ექთანი არ ყავს, ამიტომ ერთი ექთანი უვლის 14 პაციენტს. ჯეო ჰოსპიტალმა ვერ მიიღო სამტრედიაში უამრავი პაციენტი და ამის გამო ერთ-ერთი საჩხერეში გარდაიცვალა. ექთნების და სამედიცინო პერსონალის რესურსი არ აქვთ და თუ ამდენი საწოლია აქვთ თუ არა რესურსი ბათუმში უყურადღებობის გამო გადმოხდა პაციენტი მესამე სართულიდან და აკეთებს თუ არა რას აკეთებს ამისთვის თუნდაც ჯეო ჰოსპიტალი, თუნდაც ჯანდაცვის სამინისტროს, თუნდაც ქვეყანა და ასევე კითხვები არის რეანიმაციის სპეციალისტების რაოდენობა თუ არის ამდენი საქართველოში, რამდენია რეანიმაციის ექიმი, რამდენია მართვითი სუნთქვის აპარატი და ასე შემდეგ. საწოლები გვაქვსო ნინა იძახის, თუმცა სრულიად სხვა რეალობას მწერენ ადამიანები. სანდრო, თქვენი მოსაზრება მაინტერესებს. პირველი მინდა გითხრათ, რომ ესეთ სიტუაციაში განსაკუთრებით ცხადია, ყველა ესეთი ფაქტი სასურველია გადამოწდეს და თავიდან ავიცილოთ არასასურველი პანიკა. ანუ პირველი რაც კეთდება ეპიდემიების დროს, უნდა ვერიდოთ ყოველგვარი გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებას. ძალიან კარგად მესმის თითოეული ადამიანის, ვის ცდილობს თავისი ოჯახის წევრი დააწუნოს საავადმყოფოში. ბუნებრივია, როდესაც ჩვენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვიცოდით, რომ ყველა საავადმყოფოში უნდა ემკურნალ, ახლა ძალიან ძნელია აი ამ თქვათ გადავეჩვიოთ ამას და ვთქვათ, რომ ბინაში მართვა უფრო სწორია, უფრო ნორმალურია. მაგრამ ამ ბინაზე მართვას ჭირდება, რომ ოჯახის ექიმი აქტიურად იყოს, ხო, მასთან დაკავშირებული. რომ ტელეფონის ზარს პასუხობდნენ, ხო? რომ თუ რაიმე გამოკვლევაა საჭირო, ის ხელმოსაცდელი იყოს. ერთი ქალბატონი მწერს, ოჯახის ექიმთან 35 წუთი ველოდე რომ აიღო ტელეფონიო და მე თვითონაც ხო გადავიტანე კოვიდი. პირველი რაც გავიკეთეს, ეს არის სატურაციის მაჩვენებელი, ხო, ბინაზე. ეს არ არის ძვირი, მაგრამ ეს ამშვიდებს ადამიანს და როგორც კი აღმოჩნდა, რომ ჩემი ჟანგბადის და ეს გამიკეთა სასწრაფო ექიმა, ხო, თავის დროს. როგორც კი აღმოჩნდა, რომ ის მაღალი იყო იმაზე, ვიდრე თქვა საშიშ ზღვარს უახლოვდებოდა, მე დავრჩი სახში და მშვიდად ვიმკურნალე ერთ-ერთი ექიმის ზედამხედველობის ქვეშ, რომელსაც მადლობა მინდა გავუხადო ტელეფონით. ვიყავი მშვიდად წყნარად მთელმა ჩემმა ოჯახმა მოვიხატა. და რატო ვიძახი ამას? პირველი ნაბეჯი ალბათ რაც უნდა გადავდგათ, ეს არის სწორი კომუნიკაცია. როდესაც ჩვენ ვიძახით, რომ კომუნიკაცია არაეფექტურია, იმას კი არ ვიძახი, რომ ცოტა პრესკონფერენცია ტარდება. იმას ვიძახით, რომ ამ კომუნიკაციამ უნდა მოიტანოს სიმშვიდე პირველ რიგში, უნდა მისცეს ამ სისტემას საშუალება თავისი რესურსები ეფექტურად მართოს. თუ ჩვენ ყველანი მთელი საზოგადოება ზეწოლას მოვახდენთ სამედიცინო სექტორზე, რომ დავაწვინოთ ჩვენი ახლობლები, ხო? არ აქვს მნიშვნელობა, ვისაც შესაძლებლობა შეიძლება ნინოს მეტი შეუძლია მენაკლები. აი ეს იქნება კატასტროფა, თქვენს დამეთანხმებით, ხო? ამიტომაც პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ეხლა თქვენ მეუბნებით რა არის გასაკეთებელი, არის სწორად აგებული კომუნიკაცია. არიან ამისი სპეციალისტები. შეიძლება ძალიან კარგი სახელმწიფო მოხელე, ძალიან კარგი მენეჯერი იყოს, ცუდი სპეციალისტი კომუნიკაციის სფეროში. ვერ აყალიბებდეს სწორ მესიჯებს, არ მესმოდეს მე და იმას რას ლაპარაკობენ. მაგალითად, მე ჩემი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ყურადღებით ვკითხულობ და ვისმენ ყველაფერს, წერტილოვანი შეზღუდვა რა არის, არ ვიცი. ვერც გავიგებ ვერასოდეს. სანამ არ მეტყვიან, რომ წერტილოვანი შეზღუდვა არის ეს. ამ დღის მერე ეს ჩაიკეტება, თუ ესეც შემთხვევა გვექნება, ამას ჩავკეტავთ, თუ ნიღაბს არ ვატარებთ, გაიზდება და მერე უკვე ტრანსპორტის, ანუ მე არც ვიცი რა არის. როდის იქნება ის არ ვიცი. თქვათ იგივე ჩემ დალაქთა რო წავიდე, ხო? დღეს ვფიქრობდი სასწრაფოდ დამერეკა, იმიტომ რომ ზეგრო ჩაკეტონ მაგალითად 2 თვით, ხო? ეხლა ყოველდღიურად ეს ყველაზე ცუდი მაგალითი მოვიყვანე, ახლა წარმოიდგინეთ, რომ ოჯახის წევრს ჰქონდეს პრობლემა. ანუ პირველი არის კომუნიკაცია, მეორე COVID ინფიცირებულებს თქვენ ჩემზე მეტი ისაუბრეთ, მაგრამ არიან პაციენტები, რომლებიც არ არიან COVID ინფიცირებული, მაგრამ ასევე ჭირდებათ გადაუდებელი სამედიცინო დახმარება. ეს ადამიანებს სერიოზული ბარიერები აქვთ დღეს. ეს არიან ადამიანები, ვისაც აქვთ გულის დაავადებები, ინსულტი. ეს ადამიანები არსად არ გამქრალან, მათ ასევე ჭირდებათ იქ რომ როდესაც ადამიანს სიცხე აქვს და სიცხერო აქვს და გასაგებია რომ შეიძლება სასწრაფომ დაიგვიანოს და ეს სიცხიანი ადამიანი შეიძლება დაელოდოს, მაგრამ არის შემთხვევები, როცა სასწრაფო უნდა მოვიდეს ძალიან სწრაფად. წირავდა შემთხვევაში ადამიანი დაიღუპება. ჩვენთვის ხო სულ სიცოცხლე მნიშვნელოვანია, ერთადერთად მნიშვნელოვანია და სულ ერთია ხო რისგან დაიღუპება, კოვიდისგან თუ ინსულტისგან, ხო? მეორე რაც არის მნიშვნელოვანი, მივხედოთ და განსაკუთრებული ყურადღება მივაქციოთ არაკოვიდ ინფიცირებულ პაციენტებს, იმიტომ რომ დღეს ცხადი არ არის სად უნდა წავიდეს. კონკრეტული თუ ეხლა ახლობლებზე არის საუბარი, თუ ადამიანს ინსულტიანს აქვს სიცხე, ის მას არ იღებს
გადაუდებელი დახმარებისთვის კლინიკა, ვიცით ამის შესახებ, მას სანდრო. აკატავებენ, ხო, იქით-აქეთ. მესამე, რაც ასევე მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია დავიცვათ სამედიცინო პერსონალი. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ რამდენიმე 1000 ექიმი და ექთანი უკვე დაინფიცირებულია. ეს ადამიანებს ჩვენ ვერ შევცვლით. შეიძლება ვიყიდოთ ჟანგბადის მიწოდების აპარატი, შეიძლება და ვიყიდოთ რაშია გამოსავალი, სანდრო? გამოსავალი, რომ პირველ რიგში მინდა იცოდეთ, რომ ბევრ კლინიკაში არ არის ელემენტარული მარაგი დამცავი საშუალებების. ვერ იცვლიან ხელთათმას, ვერ იცვლიან პირბადეს, ვერ იცვლიან ფორმას. ემაზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ვისაუბროთ, რომ ვიღაცა თქვათ, რომ ცუდად მუშაობ, იმიტომ რომ ის ადამიანები დავიცვათ. ამაზე ძალიან ბევრი თვეა ვსაუბრობ. მარაგები არ არის. ამაზე ვსაუბრობ ბევრი თვეა და დღეს გვაქვს ის ვითარება, რაც გვაქვს. აი, აქედან რა შეიძლება უკვე მივასაც გეუბნები. მაშინ, როდესაც ფული დახარჯულია, როდესაც უკვე სესხის აღების რესურსი აღარ არის, როდესაც არ ვიცით ეს ფული საწავლა და როდესაც ფაქტია, რომ მოუმზადებელი შეხვდა აი ამ ტალღას. თქვენ ხომ მკითხეთ რა არის პირველ რიგში გასაკეთებელი. მე ჩამოგითვალეთ 3 ნაბიჯი, მე-4 ნაბიჯი. უნდა შეიცვალოს მართვის ეს ფორმატი. ჩვენ უნდა მოვახერხოთ ღიად პრობლემებზე საუბარი. საწოლები შეიძლება სადღაც არის, შეიძლება სადღაც არ არის. შეიძლება თქვათ ინფექციურ სამავთყოფოში დაკავებულია, შეიძლება ბოჭორიშვილის კლინიკაში პალატაში 3 პაციენტი დგას, როგორც მისმა დირექტორმა თქვა, ხო და აღარ აქვს საშუალება რომ მაგრამ შეიძლება სადღაც თქვათ იგივე საგარეჯოში ნიროსმე და არის ადგილი, ხო? მაგრამ ჩვენ თუ არ გვეცოდინება ზუსტად რეალურ რეჟიმში, რაც შევთავაზეთ ერთ-ერთი ნაბიჯი თქვათ ამ ჯგუფმა, რომელიც ნინო მახსენა და მადლობა ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრს, რომელიც გარშემოც გავერთიანდით, იყო სწორედ ის, რომ შეგვექმნა პლატფორმა ღია, სადაც მე კი არა პირადად, ან თქვათ თქვენ კი არ გიწევთ, სასწრაფოს ექიმა იცის კონკრეტულად და ის დაჯავშნული აქვს, როცა მიყავს პაციენტი სამავთყოფოში რომ დააწვეს. ეს მოხსნის ამ ზეწოლას ამ სისტემას. გარდა მაგისა, სწორედ ითქვა, მარტო ჰოსპიტალიზაცია კი არ არის მთავარი, გამოწერის კრიტერიუმებიც მნიშვნელოვანია. რა დროს ატარებენ პაციენტები და გამოწერას თავისი რისკი აქვს, მაგრამ ეს რისკი არ უნდა ავკიდოთ ექიმს. არ უნდა ავკიდოთ ოჯახის ექიმს. ეს უნდა თავრობის დადგენილებით განისაზღვროს, იმიტომ რომ მე არავინ არ უნდა თქვას, რომ მე ხა კომისიას გავაკეთებ, აბა ვნახავ, მირა შეცდომა დაუშვათ, დაგიჭერ. ეს არის ყველაზე უბედურება, ეს არის შეცდომების მართვა. როდესაც ჩვენ შეცდომებზე ვსაუბრობთ, კიდევ ერთ მინდა გავუსვა ხაზი, არის ამ ზეწოლის შემცირება სამედიცინო სექტორზე, რაც დღეს არის. ჩვენ შევხვდით ქალბატონ მინისტრს, გქონდა კომუნიკაცია. ერთ-ერთი მარტივიდია, რაც შევთავაზეთ, ეს იყო არაგადაუდებელი ტრანსპორტირების ორგანიზება. რომ შესაძლებელი ყოფილიყო ჩვეულებრივი მსუბუქი მანქანებით იმ ადამიანების ტარება, ვისაც არ ჭირდება სასწრაფო სამედიცინო პერსონალის მეთვალყურება და თანხლება. იყო პოზიტიურად მიღებული ეს, მაგრამ დღეს ისევ სასწრაფოა დატვირთული. თუმცა არაფერი არ განიტვირთოს, უნდა განიტვირთოს. როდესაც აი მარტივი ნაბიჯები გამოგითვალეთ, ეხა თუ ამბობთ, რომ შეიძლება ბევრი ვისაუბროთ, რა შეცდომა დაუშვეთ, კიდევ უფრო მეტი შეგვიძლია ვისაუბროთ, რა არის გასაკეთებელი. როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, ამას სჭირდება დიალოგი, თანამშრომლობა, ერთმანეთის გვერდზე დგომა და რაც ყველაზე მთავარია, უნდა გავითვალისწინოთ და თქვენ სწორედ თქვით რა, ერთი ქვეყანა გვაქვს, ვის დაემუქრება ეს საშიშროება, არავინ არ იცის. ეს არ არის მთავრობის საქმე. ეს მეც მეხება, თქვენს ხება, ყველას ეხება. კი, თუმცა ხელისუფლებაში ვინც არის ყველაზე მეტი პასუხისგებლობა, რა თქმა უნდა, ყველას თავისი პასუხისგებლობა აქვს. პირადად ჩემი, რასაც თვლიდი პასუხისგებლობა, ის იყო, რომ თუ რამე შემეძლო, ჩამოვაყალიბეთ იმ კონსულტაციების, იმ რეკომენდაციების ფორმით, რაზეც მზად ვიყავით, არის არანაირი ანაზღაურებას და ამაზე აღარ არის უკვე საუბარი, როცა ესეთი სიტუაციაა. ყველა ადამიანმა უნდა გადაადგას ნაბიჯი ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ეს არ არის მარტო მთავრობის დონეზე. შეიძლება მთავრობა მოგწონდეს, არ მოგწონდეს, მაგრამ მთავრობა აქედან გამომდინარე მეორე არის ჰოსპიტალის დონეზე, კონკრეტული პაციენტის დონეზე, შესყიდვების ორგანიზება. ეხლა გვიდა გითხრათ და დავამთავრებ, მე დროს აღარ წაგართვეთ. ჯანდაცვა ცალკე არ არსებობს. ჩვენ რო ვილაპარაკოთ ჯანდაცვაზე და არ ვილაპარაკოთ ეკონომიკაზე, არის სიბრიყვე. ჯანდაცვა სჭირდება რესურსი, ფინანსური რესურსი. ის ჯანდაცვა ყიდულობს სწორედ იმას ტესტებს, რომელიც ზვირდება ყოველდღიურად, იმიტომ რომ ლარი უფასურდება. კი, რომელიც ზვირდება და სწორედ ახლა ადამიანები წერენ, რომ ამ ყველაფრისთვის, აი ამ ნაბიჯებისთვის უამრავი თანხა საწოლსასხავე სასწრაფოში რომელმაც უნდა იაროს, ხო, აპარატურას ყიდულობს, რომელიც დოლარშია, ევროშია განფასებული, მედიკამენტები ევროშია ძირითადად განფასებული, ხო? ეს უზარმაზარი წნეხია. მაგალითად, კიდევ ერთ და მორჩები. ჩვენ შევთავაზეთ მაგალითად მინისტრს, რომ ეს წნეხი, რაც ერთდროულად დაატყდა სამედიცინო სექტორს კოვიდით, იმიტომ რომ დამატებითი ხარჯებია ყველა ეს რეგულაცია, მეორე წნეხი ის, რომ შეიცვალა დაფინანსების ტარიფები, მათ შორის ინტენსიურ თერაპიაში დადგენილებას გულისხმობ, ისევ გადადონეს დადგენილებები დროებით სამართლიანი დაფინანსებაზე ვისაუბრობთ და მესამე რეგულირების წნეხი, რომელიც ვალდებულები არიან ინფრასტრუქტურული ხარჯები გაატარონ ამ მძიმე დროს კლინიკებმა. ვერ გაუძლებ ეკლინიკებს. მაგალითადაც გეტყვით
შემოთავაზების შემთხვევაში, აი აქ საერთვებით იმაში, რომ აი რაღაცა გამოსავალი ჩვენს უკვე შევთავაზეთ, ჩვენ მზად ვართ. მაგალითისათვის გეტყვით და დავამთავრებთ. გეგმიური ოპერაციების დაფინანსება გაჩერდა. ვიცით, კი. ადამიანი იტყვის, რომ აბა ეხა კრიზისის დროს ხო კლინიკამ უნდა გადადოს ყველა გეგმიური და მარტო გადაუდებელი უნდა მიიღოს, მაგრამ არიან კლინიკები, რომლებიც მარტო გეგმიურ ოპერაციებზე მუშაობენ. ჩათვალეთ, რომ ჩვენ ეს კლინიკები გავაჩერეთ. რატო გავაჩერეთ? დღეს მინისტრმა თქვა, რომ არსებობდაო რისკი, რომ იქ დაინფიცირდებოდაო ადამიანი. ეხლა რა უფრო სწორია, მართოთ ინფექცია შიდა ჰოსპიტალური, მოვიმარაგოთ ტესტები, შევამციროთ რისკი დაინფიცირების, თუ მთლიანად გავაჩეროთ ეს კლინიკა უმუშევარი დავტოვოთ ეს ექიმები და ექთრები. მეც აღარ გეტყვით, ერთი რამე შემიძლია გითხრათ ბოლოს და დავამთავრებ ბოლო წინადებით, მინდა ჩემი პატივისცემა კიდევ ერთხელ გამოხატო იმ ექიმების, ექთრების მიმართ. ტაში ეხა უნდა დავუგრებ. პატივისცემას ნინა ერთის კომუნიკაციის პრობლემის გამო მოსახლეობას არ აქცოდა, ეს არის COVID სასტუმროების კომპონენტი, რომელიც დღეს მაგალითად გადავინაწილეთ ჰოსპიტალურმა სექტორმა, სწორედ აი ამ ტრიაჟის სამართავად, რომ რეგიონების დონეზე, ვთქვათ, COVID სასტუმროებში გადავამისამართოთ ის პაციენტები, რომლებსაც ვთქვათ, საავადმყოფოებში და ჰოსპიტალში დაყოვნება საკმაოდ დიდი რესურსია გამონთავისუფლებული, ჟანგბადისმებით აღიჭურვა. ამ კუთხით ცალსახად გეთანხმებით, კომუნიკაცია არის უფრო მეტად მნიშვნელოვანი, რომ COVID სასტუმროში განთავსების შემთხვევაში თქვენ პატრონაჟს გაგიწევთ ექიმები, ოჯახის ექიმები, ანალოგიური სიტუაცია ხდება. ეს რესურსი, რომელიც საკმაოდ დიდი რესურსი ჩაიდო COVID, აი ყველა კლინიკას გვაქვს თითო 2 COVID სასტუმრო მომაგრებული. ხო არ იცოდით? ანუ ეხლა მე მიწევს რაღაცა ისეთ თემაზე საუბარი. ეკა რაღაცას გეტყვით. როდის იქნება ეს ყველაფერი, როდის ვიგრძნობთ ამას საკუთარ თავზე? დიდი ბოდის COVID სასტუმროებზე მინდა გითხრათ რა. უკრაინა მაგალითად უარი თქვა COVID სასტუმროებზე. რატო თქვა უარი? არის ბიზნესი რატო თქვა? რატო თქვა უარი ბიზნესი? იმიტომ რომ პაციენტის ზედამხედველობა COVID სასტუმროებში არის არაეფექტური. იქ შეუძლებელია რაციონალურად გამოიყენოს სამედიცინო პერსონალი, იმიტომ რომ დაყოფილია ეს ოთახები. მეორე, შეუძლებელია სასტუმროში მიიყვანოს ჟანგბადი, რომელიც შეიძლება დაგჭირდეს. ძნელია სამედიცინო ზედამხედველობა. კი, კარგია, მაგრამ ძნელია. ამიტომაც მოხდა, რომ სასტუმროები კი არ გააკეთეს ექიმებმა, რომელსაც ჩვენზე მეტი ფული აქვს. გააკეთეს ღია სივრცეები. საველე ჰოსპიტალების პირობებში გაკონტროლდებოდა სწორედ ის პაციენტები, ვინც სასტუმროებში არიან მოთავსებული და არ იქნებოდა საჭირო სტაციონარების. გადავალ ეხა ქალბატონ ქეთისთან, ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის ექსპერტია. ქალბატონ ქეთი, თქვენ საგანგებო მიმართვას, რომელიც აი ნინო ევგენიძე საუბრობდა, 17 ნოემბერს იყო თუ არ ვცდები ეს შემუშავებული, თქვენ ასევე შეუერთდით. ამას რა იქ რა რეკომენდაციებზე იყო საუბარი და აი მე უამრავი ეხლაც ამ წუთშიც უამრავი ადამიანი მწერს, მათ აინტერესებთ აქვთ თუ არა აი ამ ყველა მნიშვნელოვანი პარამეტრის, რაც აუცილებელია მკურნალობისთვის, ამის ჩატარების შესაძლებლობა თუნდაც სასტუმროებში, თუნდაც კლინიკებში. კლინიკები, როდესაც ერთმანეთს უკავშირდებიან და მაინც ადგილს ვერ პოულობენ ამ ადამიანებისთვის და ასე შემდეგ. თქვენი რეკომენდაცია რა არის? იცით რა, აქ ძირითად რეკომენდაციებზე უკვე ილაპარაკეს ჩემმა კოლეგებმა, უბრალოდ არის ერთი აი რომ ვისმენდი ახლა მსჯელობას და კამათს. იქ ძალიან მკაფიოდ იყო გაწერილი ერთი რეკომენდაცია, ჩვენ ამ დოკუმენტს დავარქვით გზამკვლევი, რომლის შემუშავება აუცილებელია და ვთავაზობდით, რომ ჩვენც დავეხმარებოდით მის შემუშავებაში. ეს გზამკვლევი არის მოსახლეობისთვის რუკის მაგვარი დოკუმენტი, აღსაქმელად მარტივი, რომელიც თვითოულ იმ ეტაპზე, რაზეც აქ იყო საუბარი, რომ არ იცის ადამიანმა ვის მიმართოს საწავიდეს და როგორ მოიქცეს, ძალიან მკაფიო რეკომენდაციას მიცემდა, რომ თვითოულ შემთხვევაში მოსახლე მოქალაქე როგორ უნდა მოიქცეს და ვის უნდა მიმართოს. ეს გარკვეულწილად შეამცირებს წნეხს არა მარტო დაუშვათ ჰოსპიტალურ სექტორზე, არამედ ისე პირველად ჯანდაცვაზე და პირველ რიგში 112-ზე, იმიტომ რომ აღარ იქნება ზარი იმაზე საჭირო, რომ 38 სიცხის შემთხვევაში პარაცეტამოლი უნდა დალიონ თუ არ უნდა დალიონ. მსგავსი საკითხების მოგვარება ამ საკითხით შეიძლებოდა. ხა ეს ხო შეიძლება ძალიან მარტივად ჟღერს და ძალიან ელემენტარული შეიძლება აღიქვას მოსახლეობამ იმის ფონზე რა პრობლემებზეც აქ იყო საუბარი, მაგრამ ეს კომუნიკაციის ნაწილია, მნიშვნელოვანი კომუნიკაციის ნაწილია და ძალიან დაეხმარებოდა ბევრი რაღაცის განტვირთვაში. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი, რაზეც იყო საუბარი 17 ნოემბრის შეხვედრაზე და არა მარტო აქ როდესაც მართვაზე არის ლაპარაკი, ახლა მე არავალ მაღალი დონის მართვის პრობლემებზე, უბრალოდ ნებისმიერ დონეზე მართვის და კოორდინაციის პრობლემა არის, რომელიც ძალიან მკაფიოა.
ელემენტარულ მაგალითს მოვიყვან, ხო მე ძალიან კოორდინაციაზეა დამყარებული კი ბატონო, მე ძალიან და ეს არის მთავარი კომპონენტი და მე ძალიან ბევრი კოლეგა მყავს, რომელიც დღეს ან მართავს კლინიკას, ან სხვა პოზიციაზეა, კერძო სადაზღვეო იქნება თუ სხვა სამედიცინო დაწესებულებაში, ყველა ლაპარაკობს ერთი და იგივეს. დღის განმავლობაში ღებულობენ 4-5 ზარს სხვადასხვა სტრუქტურის და საბმის შტაბიდან ერთი და იგივე კითხვით. იქნება ეს საწყლების რაოდენობა ამა თუ იმ კლინიკაში, დაუშვათ ჯანგვალდის აპარატის არსებობა არ არსებობა, გასაწერად რამდენი პაციენტია ლაპარაკი, მაგრამ ეს ერთი და იგივე კითხვები მოდის სხვადასხვა სახელმწიფო ორგანიზაციიდან. ახლა რაც ძალიან ნათელს ქმნის ფაქტს, რომ კოორდინაცია არის შიგნით მიუხედავად იმისა, რომ საკოორდინაციო საბჭო არსებობს პრემიერის დონეზე, ხო? შიგნით სტრუქტურებს შორის კოორდინაცია არ არის. არიციან და ამიტომ მათ ჭირდებათ ინფორმაცია. აი ეს არამატო მაინტერესებს. კოორდინაცია, არამედ დაპირისპირება. უნდა დავასრულოთ უკვე ნელ-ნელა. ნინა საფურადღებოთ მინდა ვთქვა, რომ აი ეხლა ადამიანი მწერს, რომ ჯეო ჰოსპიტალის წარმომადგენლის მიერ გამოცხადებულ ნომერზე ვრეკავო და 91 ხართ რიგში ასე პასუხობენო. მომეცი, ჩვენ არასოდეს არ გაურბივართ პასუხისგებლობას, რა არის გამოსავალი და ყველამ ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ ეხლა ამოცემულობაში. ნებისმიერი ჩაკვეტვა მარტო 2-3 თვეში თუ მოგცემს რაღაც შედეგს და მეც კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, რა თქმა უნდა, ამ ჩაკეტვების, ამ პოლიტიკის. ეხლა ჩვენ ამით ვერ გამოვათავისუფლეთ სამედიცინო სისტემას. ყველამ უნდა ვაკეთოთ ჩვენი საქმე ამ წუთას, ჩვენი ვალდებულებები რაც გვაქვს აღებული ხალხის წინაშე, ყველას კონტაქტი მოგვეცი, მაქსიმალურად შევეცდები, რომ ვინც რას გწერს, ყველას დავაკვალიანოთ. კი, თქვით და შემდეგ გიგას მინდა დაუსვა შეკითხვა და უკვე დასასრულს. მოკლედ, ყველაფერი ის რისი გაკეთება შეიძლება, არის შეთავაზებული. აქ უკვე ისაუბრეს ამის თაობაზე, მე არ ფიქრობ იმას, რომ ხელისუფლებაში ყველა არის რაღაცნაირად არაკომპეტენტური ან უცოდინარი არიან ადამიანები, ვისაც კარგად ესმით. მე არ ვიცი, რატო არ არის ნება იმისა, რომ რაღაც საკითხები გადაწყდეს. თუ არ არის რესურსები, ესეც უნდა თქვა. ესე იგი, დაწყებული ნებისმიერი, აი პირველი დონიდან არ არის ნება. ნება არ არის, თუ ცოდნა არ ყოფნის, თუ აი რაშია პრობლემა. ესეც ალბათ შედის იმ საერთო, ეხლა მე თუ მკითხავთ, ბევრი რაღაცის დეფიციტია და ღიად ვამბობ ამას, იმიტომ რომ როცა გეუბნებიან მაგალითად ჩვენი საერთო ამოცანაა. ეხლა თქვენი კითხეთ, რომ აი ჯგუფში მეც ვიყავ იმ ჯგუფის წევრი და შეთავაზებაც არის და ყველაფერი. მე პირადად ვიმონაწილეობ, თუ არა არასდროს ვარი არ მithქოს, ყველანაირი პოლიტიკა გადავდეთ, გვერდით და შევთავაზეთ სულთა პროფესიული ის რეკომენდაციები, რა ჩვენ ვიცით. ზოგი ქვეყნის შიგნით და ზოგი სხვა ქვეყნებისთვის გვაქვს რეკომენდაციები მიცემული, მაგრამ ჩვენ ვერ ვხედავთ დღეს ამის რეალიზაციას. ზუსტად ამაშია საქმე, ეს ადამიანები, ვინც დღეს, მოდით ასე ვთქვათ, ყველას არ აქვს ერთნაირი ნერვული სისტემა, ხო, ყველა ერთნაირად არ არის რეზისტენტული. ზოგი უფრო მგზნობი არის, ზოგს უფრო ეშინია. იმ რგოლმა თუ არ მოახდინა სელექცია, ტრიაჟი, რადგან არის ლაპარაკი, რა თქმა უნდა, ადამიანები წავლენ ჰოსპიტალში, გაიქცევიან ჰოსპიტალში, ახლობლები წაიყვანენ ჰოსპიტალში. ამიტომ ჩვენი ამოცანა რომ ეს გამტვირთოთ. ეს რომ გამტვირთოთ, პირველადმე ჯანდაცვამ კარგად უნდა იმუშაოს და ასე შემდეგ. ექიმების საკითხი ეს მინდა აუცილებლად თქვა და ექთნების. ეს არის ძალიან რთული, იმიტომ რომ შეიძლება იყოს და ზოგჯერ შეიძლება დრამატულიც, რაც იტალიაში სხვაგან იყო. იქ საწოლიც იქნება, აპარატიც იქნება, სასუნთქიც ისიც და შეიძლება არ იყოს მომსახურე პერსონალი იქ. და ეს ექიმები იცოდეთ, ეკა ერთ ხაზი მინდა გაუსვა. არ ვიცი როგორ მუშაობენ, ან მათი ხელფასი როგორია. სამ კლინიკაში არიან ზოგიერთი, ზოგი კოვიჩი, ზოგი არა კოვიჩი და ძალიან დიდი საფრთხეები აქვს მათაც. ამიტომ ეს ხელისუფლება უნდა გაითვალისწინოს. კი, გაითვალისწინებს თუ არა ამას ხელისუფლება? ქეთის ვათქმევინებ ერთწინადადებას, თქვით რა გინდოდათ? იცით რა შესაქმე? დღეს ჩვენ რო საუბრობთ, რომ პრობლემა არის ჯანდაცვის სისტემაში, ეს პრობლემები დღეს და გუშინ არ დაგროვებულა. რაზეც ბატონი გიგი 8 წლის განმავლობაში, მანამდეც, მაგრამ ძირითადად 8 წლის განმავლობაში სისტემას ჰქონდა არასწორი ფინანსური მოტივატორი, ასე ვთქვათ, საყოველთაო ჯანდაცვის სახით, სამწუხაროდ და მივედით იქამდე, სადამდეც მივედით. ეხლა ის რომ ადამიანური რესურსი პრობლემა იყო საქართველოს ჯანდაცვაში, განსაკუთრებით ექთნების ნაწილში, ეს დღეს და გუშინ არ გაუგია არავის, ვინც ამ სისტემასთან შეხება აქვს. უბრალოდ სამწუხაროდ არასდროს შესაბამისი ნაბიჯები არ გადადგმულა იმისთვის, რომ ეს დეფიციტი შევსებულიყო. გიგა, უამრავი გრანტი, უამრავი დახმარება, სესხი, რომელზეც ასევე საუბრობდით, მიიღო სახელმწიფომ ამ ხნის განმავლობაში. არ ვიცით, სად წავიდა ეს ფული, იმიტომ რომ აღმოჩნდით პრობლემის წინაშე, რომ არაფერი მზად არ არის და დღემდე არ ვიცით არც ის, რა უჯდება თუნდაც სახელმწიფოს ერთი პაციენტის შენახვა, მართვა თუ მკურნალობა
თუნდაც რომელიც არის COVID სასტუმროში განთავსებული. აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით ეხლა მით უმეტეს თქვენ ამბობთ რომ არც არის ასეთი ფინანსური რესურსი. არის არ არის ფინანსური რესურსი ცეცხლის თვალსაზრისით, ხელმისაწვდომი ფაქტობრივად გაძიძგილი ვარ ცეცხლებით. ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციაში დიდ სურათს თუ შევხედავ ეკონომიკურად არის პირდაპირ ინვესტიციების სწრაფად მოზიდვა. ეს არის ერთადერთი გამოსავალი. მეც კი გამეცინა ეხლა მაგაზე რა პირდაპირ ინვესტიციების სწრაფად მოზიდვა. ხალხო საჭირო იყო განსახადების შემცირება. არა და ამისთვის საჭირო იყო ქონდა მაგის შანსი. ჩვენ ხო შეიძლება რომ არჩევნები მაგალითად 3 წელი არ ყოფილიყო არა? კი, მაგრამ ეს რაც მოხდა ეხლა? არა, ხო და მაგას ვამბობ რომ ერთადერთი გამოსავალი არის მხოლოდ სხვანაირად გამოსავალი ეხლა რაღაცნაირად სტიმულირებას ეკონომიკისას მოკლე ვადაში ვერ გააკეთებ, ბიუჯეტში სახსრები არ არის, ამიტომ იყო შანსი იყო ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში შანსი იქმნებოდა. ეხლა ხელისუფლების ცვლილების გარეშე ეს შანსი არ არსებობს. ეხლა ჩვენ რაც უნდა ვილაპარაკოთ დიდი პატივისცემის მიუხედავად რომ რაღაცა საკოორდინაციო საბჭოს გავაფართოვებთ რაღაცა სამწუხაროდ კარგად ვიცით რომ ქართული ოცნების მმართველობის სიტუაციაში კრიზისის მართვა შეუძლებელია. კრიზისი კი არა, წყნარ დროს ვერ მართავდნენ ქვეყანას და ეკონომიკური ზრდა ჰქონდა 2-3%. რაზე ლაპარაკი ხო? შანსი ჰქონდა. მით უფრო გულდასაწყვეტილი და გამაწმილებელია თავისთავად ის, რომ ფაქტიურად როგორც აღმოჩნდა, კოლექტიურად ხალხი მიხვდა იმას, რომ საჭიროა ხელისუფლების ცვლილება, ხმამისსა როგორც ჩანს ამ ცვლილებას და სინამდვილეში ხმების მოპარვის გამო ფაქტიურად აი ეს გაყალბებულ არჩევნებმა ეს შანსი წაგვართვა. აი ეს არის ყველაზე უფრო ტრაგიკული ამ სიტუაციაში. მესმის კოტე, შემდეგ ნინო და უკვე უნდა დავასრულოთ რა. ვეღარ ვასწრებთ. ესე იგი წრეზე დატრიალდა საკითხები, რომელიც მედიცინასთან იყო დაკავშირებული და ისევ ბოლო-ბოლო ეკონომიკაზე დავიდა, იმიტომ რომ ყველა ამ სამედიცინო ქმედებას ჭირდება სახსრები და თუ კი არ მოხდა ამ სახსრების შესაბამისად ბიუჯეტის შევსება, ყველა ეს ასე ვთქვათ კეთილი სურვილები და რაღაც სამედიცინო პროჟექტები ფაქტურად სისხლის გარეშე, თანხების გარეშე აღმოჩნდება, ხო? ეს არის რეალობა ერთის მხრივ და ის რა ქვია მეორე ალტერნატივა რომელსაც ქვია ლოკდაუნი საკმაოდ ძვირფასი ღირებულების ასე ვთქვათ ქმედება ლოკდაუნის მოყვება როგორც მივხვდი ვინც აქ ხერხართ არავინ არ ხართ ამ ლოკდაუნის მოყვება კომპენსაციები სუბსიდირებები ასე შემდეგ და არაერთ ჩვენ უცხოელ კოლეგას უთქვია რომ ჩვენ ქვეყანა საკმაოდ ღარიბი ვართ არა და არ იყონ ჩვენზე ღარიბები არა გვაქვს იმის ფუფუნება რომ ლოკდაუნზე დავიხუროთ იმიტომ რომ ამას მოყვება ყველანაირი კომპენსაციები და სუბსიდირებები ჩვენთან ეს კი ისე არ ხდება როგორც ნორმალურ ქვეყნებში მაგრამ რეალურად ეს ესე უნდა ხდებოდეს ჩვენ დავიკეტებით და მაშინ ესე იგი უმუშევარს ყველას უნდა გადაუხადო ჩვენი საბანკო ვალდებულებები და ჩვენი კიდევ უამრავი გადაფარვები და რაღაცები და არადა ჩვენ ვართ ერთ-ერთი უმსხვილესი რა ქვია 11000 კომპანია სარესტორნო და კაფეს ბიზნესებში არის დაფიქსირებული და ჩვენც არის ბიუჯეტში ანგარიშის რა ქვია გადასახადების გადამხდელი და თითქმის 300,000 ადამიანამდე დამსაქმებელი. კარგი, ნინო. მიკროფონი მიაწე ეკონომიკური კრიზისი, რომელიც არის აი გადაბმულია ეს ყველაფერი პანდემიის თანმდევი და არა მარტო პანდემიის თანმდევი პრინციპში. დავეთანხმები ჩემს მეგობრებს და კოლეგებს, რომ ამ საკითხების ცალ-ცალკე განხილვა ნამდვილად დიდი სიბრიყვე იქნებოდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რა ვიცი, თუ მიაღწევს ეს ჩვენი ასე ვთქვათ გზავნილი ხელისუფლებამდე თუ გვინდა რომ პანდემიას და ადამიანების სიცოცხლეს გადავარჩინოთ, აუცილებელია ამისთვის ეროვნული კონსენსუსი. არც ერთ ქვეყანაში, არც ერთი მთავრობა ასეთი დაპირისპირების რეჟიმში არავინ არ შებრძოლებია ამგვარი პანდემიების ასე ვთქვათ გამკლავებას. ამიტომ ის ადამიანები, ამიტომ გასაერთიანებელია მთლიანად ეროვნული რესურსი იმისთვის, რომ ყველამ რაც კი შეგვიძლია, როგორც შეგვიძლია, ვემსახუროთ ამ ქვეყანას და გადავარჩინოთ ადამიანების სიცოცხლე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მთავრობას არ ვიცი თუ რაღაცა საღიაზრი კვლავ აქვს შერჩენილი, უნდა მოახდინოს ამ პლატფორმის ორგანიზება, იმიტომ რომ ის რეკომენდაციები, დაწერილი, დაღეჭილი
60 გვერდიანი თითო დოკუმენტი არის გაგზავნილი მთავრობასთან. ამას ჭირდება უბრალოდ აღსრულება. კარგი, და უნდა დავასრულოთ. შემუშავებაც არ არის საჭირო უკვე. ჭირდება აღსრულება. ნინოს მივცემ აგერ და აგზავნის კიდევ ერთი მოქალაქე. პირადი ნომერიც არის 41 აქვს სიცხე და სუნთქვის უკმარისობა. ეს არის ელგუჯა გულარაშვილი. აუცილებლად მოგაწვდი ამ იმაზე. მადლობა ყველას. სამწუხაროდ მეტი ვეღარ მოვასწარით, იმიტომ რომ გადაცემის დრო იწურება და ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი ბლოკი გადაცემაში. თითო წინადადება მაშინ ბატონო ვილი და ივახ. საქართველოს კლინიკების ასოციაციის რეკომენდაცია არის ასევე რეგულაცია გამკაცრდეს, მაგრამ არამც ლოკდაუნი. და ამავე დროს მე მინდა თითოეული კლინიკის ექიმს, მედდას, სანიტარს და თითოეული კლინიკის ხელმძღვანელს დიდი მადლობა უთხრა იმისათვის, რასაც აკეთებენ 24 საათის მანძილზე. ანუ ეკონომიკა რომ თავარი არის, ხამაც ყოველ ჯერდებით, ანუ გიგამრას თქვა, წარმოუდგენელი ხა ინვესტიციებზე საუბარი ფაქტობრივად ფანტასტიკის სფეროს ხდება. ჩემის ხედვით ერთადერთი გამოსავალი არის ბიუჯეტის ოპტიმიზაცია და მოდი ვკითხოთ რა. სახელმწიფო მოხელეები ყოფილი, რომლებიც არიან სახელმწიფო შეპესეებში, რომელსაც მოქმედი შეპესეები, რომელიც რიგ შემთხვევაში ზარალზე გავდივართ, მაგრამ დამატებით ღირებულების გადასახადს ვიხდით, მოგების გადასახადს ვიხდით, ასე შემდეგ ვაფინანსებთ იმ ადამიანებს, ხელფასი არა იყო, როგორ მდგომარეობაში ჩავარდებიან. მოდი წარმოვიდგინოთ, ანუ უნდა მოხდეს ესეთი შეპესეების ან გაჩერება, ან რაღაც, არ ვიცი, იმიტომ რომ აქ არის 100 მილიონზე, 100 მილიონი ზარალი წელიწადში და ნუ დავიწყდება და ეს ციფრები როგორ გორნიათ, მარტო 2019 წელს თუ ვაშტო 700 მილიონი ზარალი და როგორ ჩვენი გადახდილი გადასახადი არა იყო ხელფასი და მოახმარონ ეს რომლებიც სახელმწიფო შეპესეებში არიან დასაქმებული ადამიანებს, რომლებსაც ჭირდება. დიდი მადლობა ყველას, ჩვენ ამ თემებზე აუცილებლად გავაგზავნებთ საუბარს, იმიტომ რომ ეს არის საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ ყველაფერზე უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანების სიცოცხლეს, მათ კეთილდღეობას ეხება. რეკლამა გადაცემაში, რეკლამის შემდეგ ჩვენ დავბრუნდებით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. ორი დაკავებული ადამიანი, ისნის საოლქო საარჩევნო კომისიის გარდაცვლილი თავმჯდომარე თედო გობეჯიშვილის საქმეზე დაკავებულები, მათი ოჯახის წევრები და ადვოკატები იქნებიან ჩვენი სტუმრები, მათგან გავიგებთ რეალურად რა ხდება, რის გამო არიან ეს ადამიანები ციხეში, მათ უდანაშაულოდ მიიჩნევენ, დაგველოდეთ სულ მალე გაივლის რეკლამა. ითამაშე EGT და Steady Games სლოტები BetLive-ზე და დაიბრუნე თანხის 50% ბალანსზე ყოველ დღე. BetLive გაერთე შენს გემოზე. რა არის ახალი? 5 ნოემბრიდან დაიმატე ახალი თემატური პაკეტი აჭარა სპორტი. სრულიად უფასოდ და უყურე აჭარა სპორტ TV1-ზე და აჭარა სპორტ TV2-ზე ინგლისის პრემიერ ლიგას და სხვა ყველაზე მნიშვნელოვან სპორტულ მოვლენებს ქართველ კომენტატორებთან ერთად. ისიამოვნე Silk TV-ს კიდევ უფრო მრავალფეროვანი სპორტული სანახაობებით და უყურე ყველა ამ მოვლენას ექსკლუზიურად მხოლოდ Silk TV-ში. ფეხბურთი, კალათბურთი, ჩოგბურთი, რაგბი, ხელბურთი, ძიუდო, ჭიდაობა, ფორმულა 1, ძალოსნობა და მრავალი სხვა სპორტული სანახაობა. როგორც ყოველთვის, გემრიელი კეჩუპი ტორჩინი ისგვაუცებს ნარჩევი პომიდრის გემოთი, ხიბლავს ჰაეროვანი ტექსტურით, სახამებლის გარეშე. თუ კეჩუპი, მხოლოდ ტორჩინი. ნესტლეს ხარისხი. ნამდვილი მამაკაცი პრობლემებს არ გაუგნის. პროსტატა გიქმნის პრობლემას. მოაგვარე როგორც მამაკაცმა. პროსტამოლ უნო ანელებს პროსტატის შემდგომ გადიდებას და არეგულირებს შარდას. პროსტამოლ უნო მამაკაცური პრობლემის კაცურად მოგვარება. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ეძებს საწმინდ საშუალებებს, სადეზინფექციო ხსნარებს, ერთჯერად პროდუქციას, ხელსახოცებს, სამეურნეო ან საკანცელარიო ნივთებს. ამ ყველაფერს მარტივად იპოვი ონლაინ მაღაზია სუფთა ჯიზე. ჩვენთან ხარისხი ფასზე მაღალია. სუფთა წერტილი-ჯი. მონტერეი ლუქსის უმაღლესი ხარისხის მეტალოგრამიტი სახურავები უცვლელ ხელმისაწვდო ფასად. შეუკვეთე და შეიძინე საუკეთესო ხარისხი.
ახალი წელი ყოველთვის გჩუქნით საჩუქრებს, ჯადოსნურ მომენტებსა და დღესასწაულს. შეიგრძენი სიხარული სანდორასთან ერთად. სანდორა, გისურვებთ ბედნიერ დღესასწაულებს. საირიგაციო მიმართულების ლიდერი კომპანია პროაგრო გთავაზობთ მიწის ნაკვეთის პროფესიონალურ კვლევასა და სარწყავი სისტემის პროექტირებას, სრულად ავტომატიზებულ წვეთოვან და პივოტურ სარწყავ სისტემებს, სასუქების შემრევ მოწყობილობებს დისტანციური მართვით, მონტაჟის შემდგომ სრულ მომსახურებას. პროაგრო თანამშრომლობს წამყვან ამერიკულ და ევროპულ მწარმოებლებთან. კომპანიის 12 წლიანი გამოცდილება და მის მიერ შესრულებული ყველაზე მასშტაბური პროექტები საქართველოსა და მეზობელ ქვეყნებში ხარისხის უპირობო გარანტია. ცოდნა, გამოცდილება, სწორი გადაწყვეტილება. ეკოლოგიურად სუფთა, ულტრათანამედროვე დიზაინის კვარცის ქვა იდეალური ზედაპირია თქვენი სამზარეულოსთვის. ზოდიში შეგიძლიათ შეიძინოთ ევროპული ტექნოლოგიით წარმოებული კოანტეს ბრენდის კვარცის ქვების უახლესი მოდელები. არ იკაწრება, მასზე არ რჩება ლაქა და არის მარტივად მოსავლელი. ზოდი, გაარემონტეს სიყვარულით. Teraplu's ძლიერი ფორმულა პარაცეტამოლით ამცირებს ტემპერატურას და გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომების შემსუბუქებაში. Teraplu ძალა შენს ხელშია. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შენია ეს გზა. ეს გამოწვევა. პასუხისმგებლობაც შენია. ეს წყარო და ეს მინდორიც შენია. იმიტომ რომ ეს ქვეყანა შენია. Coca-Cola შაქრის გარეშე საოცარი გემო. გასინჯე, იგრძენი თითოეულ წვეთში. თქვენი ცხვრი დახმარებას ითხოვს. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უფრო სწორედ მეცნიერება. სპრეი ოტრივინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. ოტრივინი და თქვენი ცხვირი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. დალიე, ფანტასტიკურად არომატული ფანტა. და წავიდა. გაიმზაფრე შეგრძნებები ფანტა ფორტოპლის და ტროპიკის გემოსთან ერთად. შავი პარასკევი გორგიაში. მხოლოდ 3 დღით, 27, 28 და 29 ნოემბერს. განათებაზე 40%-მდე ფასდაკლება. ბაღის სექციაში 35%-მდე ფასდაკლება. ავეჯზე 50%-მდე ფასდაკლება. ტექნიკაზე 50%-მდე ფასდაკლება. გვეწვიე ფილიალებში ან შეიძინე ონლაინ გორგია ჯიზე. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. წაიხემსე კაფი პალპის ნატურალური ხილის რბილობით. კაფი პალპი და შეიკე და წაიხემსე წვნიანი ხილით. მარჯვნივ, მარცხნივ, წინ და დარტყმა. ყველა მიმართულებით შეგიძლია წასვლა. შეუპოვრად გადალახავნების მიერ დაცვას, მარტივი მოძრაობით შეძლებ ბურთის მართვას. ბარსვის პროცესის მართვა ზუსტად ისე შეგიძლიათ, როგორც ფეხბურთელი მართავს ბურთს მოედანზე. ახალი ჯილეტ Max 3 Turbo 3D ტექნოლოგიით მჭიდროდ ეხება და მარტივად ერგება თქვენი სახის ნებისმიერ ნაწილს. უფრო კომფორტული და გლუვი ბარსვა, რომელსაც მუდამ იგრძნობთ. საუკეთესოა მამაკაცებისთვის. ჯილეტი. მწვავე ტკივილი შეიძლება მოულოდნელად დაგესხათ თავს. დექსალგინი გვეხმარება მწვავე ტკივილთან ბრძოლაში. დექსალგინი, როდესაც ტკივილი გესხმით თავს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Blendamid 3D White Lux. სიცილი ყველას ძალიან გვიყვარს, მაგრამ ზოგი რამ რაც მოგწონს ჩვენს კბილებზე ლაქებს ტოვებს და ჩვენ ღიმილს ვმალავთ. Blendamid 3D White Lux-ით შეგიძლია ღიმილი კვლავ დაიბრუნა. Blendamid 3D White Lux-ი აშორებს 100%-მდე ნადებს სამ დღეში და აქრობს ცუდი სუნის გამომწვევ მიზეზებს. თამამად გაიღიმე, რადგან როდესაც იღიმი, ძალიან ლამაზი ხარ. მუდამ ჯანსაღი და მშვენიერი ღიმილი. Krokobet.com-ზე სამაგიდო თამაშების უფასო ტურნირები განახლებული საპრიზო ფონდით გრძელდება. ითამაშე ნარდი, ბურა, დომინო, შეუერთდი 84 ტურნირის ყოველ დღე. მოხვდი 350,000 გამარჯვებულ შორის და მოიგე წილი 3 მილიონი ლარიდან. Krokobet.com გაერთე უსასრულოდ. ჯეკა, მოდი ვივარჯიშოთ. ვისუსნაოთ? არა, არანაირი ვარჯიში. შენ ხომ წელი დამუხლები გტყიო და არა? ვოლტარენ ემულგელი, სახსრებისა და წელის ძლიერი ტკივილის შესამსუბუქებლად. აქტიური ნივთიერება მოქმედებს ქსოვილების ღრმა ანთებაზე. სწრაფად ხსნის ტკივილს და მოქმედებს 12 საათამდე. ვოლტარენ ემულგელი, მოძრაობის სიამოვნება. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
iPhone-ს. კიდევ 3 მიზეზი. რატომ უნდა ჩამოტვირთო MyBeeline-ები? 1 გიგაბაიტი ინტერნეტი საჩუქრად რეგისტრაციისას. 500 მეგაბაიტი ინტერნეტი საჩუქრად ბალანსის ყოველ შევსებაზე. და ყველაზე მთავარი, აპლიკაციით სარგებლობა. ინტერნეტის ხარჯვის გარეშეა შესაძლებელი. MyBeeline App, Beeline-ის ოფისი შენს ტელეფონში. გალფში ჰოთ-დოგის აქცია გრძელდება. ჩაასხი 50 ლარის GeForce-ის საწვავი და მიიღე Gulf Store-ის უგემრიელესი ჰოთ-დოგის ვაუჩერის საჩუქრად. შეამოწმე შენი ვაუჩერები Gulf კლუბის მობილურ აპლიკაციაში ან ვებგვერდზე. მაქსიმალური სიმძლავრე, ევროპული სტანდარტი და გარანტირებული ხარისხი. Crown-ი, პროფესიონალების არჩევანი. უფასო ბილეთი კრისტალბეტზე. ყოველდღიურად დაადე ბილეთი უფასოდ. მოხდი ლიდერბორდებში, მოიგე წილი 400,000 ლარიანი საპრიზო ფონდიდან და უახლესი Range Rover-ი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. ბელგიური ნედლეულის დამზადებული ქართული შოკოლადი როზალი. უმაღლესი ხარისხი და ინდივიდუალური შეფუთვა. საუკეთესო საჩუქარი შენთვის და მათთვის, ვინც ყველაზე ძვირფასია. როზალი, გალიაშვილის 92, ტელეფონი 551 59 30 70. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. გაყალბებული არჩევნები და ქართული ოცნების გაყალბების 13 მექანიზმი. დაპატიმრებამდე ერთი დღით ადრე ისნის საოლქო საარჩევნო კომისიის წევრებმა აკაკი ხუსკივაძემ და აკაკი კობალაძემ საზოგადოებას არჩევნების გაყალბების სქემა გააცნეს. მეორე დღეს კი მათ საკუთარი მეგობრის თევდორე გობეჯიშვილის მკვლელობამდე მიყვანა, დააბრალეს და დააპატიმრეს. გამოძიებას სესკოს წევრების მხრიდან სავარაუდოდ განხორციელებული მუქარის შესახებ თავად გარდაცვლილის ახლობელმა ზაალ ზაალიშვილმა მიაწოდა ინფორმაცია, როგორც ზაალიშვილი აცხადებდა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ამავე დროს თევდორე გობეჯიშვილის მეგობრები კობალაძე და ხუსკივაძე გობეჯიშვილს შეხვდნენ და მას თანხის სანაცვლოდ თანამდებობიდან ხმაურით წამოსვლა შესთავაზეს. უარის მიღების შემდეგ კი დაემუქრნენ. ზაალიშვილის ინფორმაციით პარტიის აქტივისტები გობეჯიშვილს ემუქრებოდნენ, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ ციხეში მოხდებოდა. შეგახსენებთ, ცესკოს თანამშრომელი თევდორე გობეჯიშვილი 53 წლის ასაკში 7 ნოემბერს გარდაიცვალა. ქართულმა ოცნებამ მის გარდაცვალებაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობაც დაადანაშაულა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, პოლიციამ კობალაძე და ხუსკივაძე ქრთამის მიცემის ჯგუფურად ჩადენილი იძულებისა და მუქარის ბრალდებით დააკავა. მოგვიანებით თედო გობეჯიშვილის გარდაცვალების საქმეში პროკურატურის ოქროს მოწმე ზაალ ზაალიშვილი ისნის საოლქო კომისიის წევრად დაინიშნა. დაკავებულების ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ამ დანიშვნით ზაალიშვილმა ჯილდო მიიღო. ოჯახის წევრების განცხადებითვე ხუსკივაძეს და კობალაძეს არაპატიეს სისტემის მხილება. არაპატიეს ის, რომ არ შეეგუვნენ რეალობას. რეალობას არ ეგუებიან ას მათი ოჯახის წევრები, რომლებიც დღეს საჯარო პოლიტიკის სტუმრები არიან. რა ხდება ამ საქმეში, როგორია სინამდვილე და რა ელით დაკავებულებს, საუბარს განვაგრძობ ჩემს სტუმრებთან. ესენი არიან სოფო სოსელია, დაკავებული აკაკი კობალაძის მეუღლე, ნათია მეტონიძე, დაკავებული აკაკი ხუსკივაძის მეუღლე, ბექა ბასილაია, ადვოკატი და შოთა თუთბერიძე, ასევე ადვოკატი. საღამო მშვიდობის, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. ძალიან მძიმე თემაზე გვიწევს ამჯერადაც საუბარი, გადაცემის პირველი ნაწილიც ძალიან მძიმე თემაზე საუბარს დავუთმეთ, თუმცა ეს არის ის საკითხი, რომელსაც რა თქმა უნდა მუდმივი ყურადღება და მუდმივად არის მედიის ყურადღების ცენტრში. პირველ რიგში, ვიდრე საქმის არსზე გადავალ, თქვენთან მაქვს ასეთი შეკითხვა. თქვენი აზრით, თქვენი ქმრები არიან დაკავებულები, არიან თუ არა ისინი პოლიტიკური პატიმრები? ალბათ მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა ძალიან დიდი მოწვევისთვის, ქალბატონო ეკა. პოლიტპატიმრის სამართლებრივი განმარტება მე მართლა არ ვიცი, ამიტომ დაბალია ჩემი კომპეტენცია ამ კუთხით. თუმცა არაერთხელ პოლიტიკური ნიშანი დაკავებაში არის თუ არა? დიახ, ანუ აი პირდაპირ გეტყვით, ის რის გამოც დღეს დაკავებულია აკაკი კობალაძე და აკაკი ხუსკივაძე, არათუ წარმოუდგენელი აბსურდია. არ არსებობს არანაირი მტკიცებულება, არ არსებობს არანაირი საფუძველი თუნდაც ამის გაფიქრების.
ჩვენ მივდივართ იქამდე რომ აუცილებლად რაღაცა მიზეზი უნდა გქონდეს ამ დაკავებას და როცა განვიხილავთ მიზეზს დაკავების მივდივართ ისევ იმ ეთერამდე რომელიც იყო წინა დღეს და დაკავშირებული იყო რომელიც თქვენ ახსენეთ რა თქმა უნდა შესაბამისად როგორ მოხდა მაშინ ამ ადამიანების მტკიცებულებების გარეშე დაკავება ვიცით რომ არის მოწმეების ჩვენებები აი რა მტკიცებულებებზე საუბრობთ თქვენ აი რა იცით ამის შესახებ და რა არ არის რა არის თქვენთვის საეჭვო ჩემზე უკეთ ალბათ ბეკადაშოთა განმარტავენ მაგრამ მე მაინც მოგიყვებით ქალბატონო ეკა მთავარი მოწმე არის ზალ ზაალიშვილი რომელიც ირიბ მოწმედ ითვლება ვინაიდან ყვება ამბავს რაც მას მოუყვა თედომ რა თქმა უნდა თედოსთან ეს ვერ გადამოწმდება და რამდენად მოუყვა ნამდვილად ეს ზაალიშვილს ჩვენ არანაირი მტკიცებულება ამის არ გვაქვს გარდა იმისა რომ ზაალიშვილი ამბობს რომ განახორციელეს მუქარა ვთქვათ წერს ამას იმედის ეთერში აბსოლუტურად შერბილებული ტონით ყვება იმას რომ იცით რა ისე კი არ უთხრეს ვთქვათ რომ აი შენს ოჯახს რაღაცას დაუშავებთ ან რამე უბრალოდ მითხრეს აი ნაციონალები რომ მოვლენ მე რა ეშველება შენს ოჯახს ანუ რა ეშველება შენს ოჯახს თუ იმ დონის მუქარაა რომ ამის გამო შეიძლება დღეს ორი ბავშვობის მეგობარი იყოს საპყრობილეში გამომწყდეული ну მაშინ იყოს ეს ასე მაგრამ ეს ყველაფერი არის ზაალიშვილის მონაყოლი და მეორე სადაც ჯავახიშვილი ასევე ვინმე ჯავახა CSKO-დან ყვება რომ დაურეკა თედომ მაგრამ არც ჩანაწერი არსებობს ამისი უბრალოდ ორივე ყვება გარდაცვლილზე რომ გარდაცვლილმა რაღაც ამბავი მოყვა თუმცა და აბსოლუტურად თანხwebdriverში არ არის ეს ყველაფერი ერთმანეთთან თუ თედომ ეს ყველაფერი მათ მოუყვა რა უნდოდა საღამოს სტუმრად აკაკი კობალაძესთან დამშანტაჟებელთან ასევე მათ შეუძლიათ ამოიღოს სატელეფონო ჩანაწერები აკაკიმ დაურეკა და სთხოვა მოსვლა თუ თედომ დაურეკა და ამოვიდა ღამე ნასვამი ჩვენთან მთელი ღამის განმავლობაში როგორ ხასიათზე იყო თედო ამას თავისი ცოლი რა თქმა უნდა მე ჩვენება მივეცი პოლიციაში როგორც ჯერ კაკო როცა წაიყვანეს ჩვენ დარწმუნებულები ვიყავით რომ კაკო წაიყვანეს მხოლოდ იმიზნით რომ მოეყოლა ანუ ვინაიდან თედო ჩვენი სტუმარი იყო და ბოლო კონტაქტი იყო აკაკი და მე თედოსი მეც გამომძიებელი მობძანდა და წამიყვანა დაგკითხეს ოღონდ ყველა კითხვა განმავლობაში ისინი იყვნენ თქვენთან ოჯახში თედო იყო ჩვენთან ოჯახში ანუ დაახლოებით 2 საათზე ღამით მოვიდა დაურეკა აკაკის მას ზოგადად ახასიათებდა გვიანი სტუმრობა ну რაღაც ეგეთი განსაცვიფრებელი ამაში არ იყო და უყვარდა ბოლომდე кейფიც მოვიდა ძალიან კარგ ხასიათზე, აი ვერ ვიტყვი რომ ან დეპრესიულ განწყობაზე, მთელი ღამის განმავლობაში ხუმრობდა, იცინოდა, იყო სხვადასხვა ხასიათის საუბრები, უგრე ეკავდა მაკა, მეუღლე დრო გამოშვები, დაახლოებით 4-ჯერ დაურეკა 2-ჯერ დეიდამ და ორივე ადასტურებს რომ იყო ფანტასტიკურ ხასიათზე და ასევე ადასტურებენ რომ ძალიან კარგ ხასიათზე მივიდა თედოს სახლში. ჩაეძინა და ვერ გაიღვიძა. ანუ მთელი ამის ისტორია იყო ესეთი. თუმცა და არ იცოდა ზაალიშვილმა რა თქმა უნდა ალბათ ის რომ თედო მთელი ღამე სადღაც სტუმრად იყო და წერს ეგეთ რამეს რომ დილით როცა ვრეკავდი და თედო არ მიპასუხა დაურეკე მეუღლეს რომელმაც მითხრა მთელი ღამე იყო ძალიან ცუდად თედო შფოთავდა და გამთენისკენ ძლივს ჩაეძინა. ანუ ეს არის ტყუილი. რა თქმა უნდა არის ტყუილი, იმიტომ რომ მეუღლეს ეცოდინებოდა რა თქმა უნდა რომ თქვენთან იყოს სტუმრად. არსებობს მეუღლის ჩვენებაც ასევე წერილობითი ვთქვა თქვენ მე რადგან აკაკი კობალაძის მეუღლე ვარ შეგიძლიათ არ დამეყრდოდა აგერ არის ჩვენება აგერ არიან ადვოკატები და ადასტურებენ ისინი ნათია თქვენთანაც მაინტერესებს რას გეუბნებათ თუნდაც ის ფაქტი ზალ ზაალიშვილის შემდეგ უკვე დანიშნა და ზოგადად გაქვთ თუ არა ურთიერთობა გობეჯიშვილის ოჯახთან იმიტომ რომ ისინი მედიასთან არ კონტაქტობენ შესაბამისად მაინტერესებს არის თუ არა კიდევ თქვენ შორის ურთიერთობა იმიტომ რომ ვიცით რომ თქვენ რაღაც მეგობრები ხართ საერთო წრე კი მე პანაშიძე და დასაფლავებაზე ვიყავი მის მერე აღარ მქონია ურთიერთობა არ შეხვედრი ვარ და ზაალიშვილს დაუფასეს რომ საუკეთესო მეგობრის გარდაცვალებისთვის ჩასვეს ციხეში და მე არ რას ნიშნავს დაუფასეს რა დაუფასეს ჩვენება ცრუ ჩვენება
ანუ ძალიშვილმა ხომ ისა ჩვენება რომ ისინი აშანტაჟებდნენ თედომ დაურეკა მე ვერ დავიჯერებ რომ თედო მივიდა ზალიშვილთან და უთხრა რომ აი მე კობალაძე და ხუსკივაძე მაშანტაჟებდნენ და ოჯახის წევრების ფიზიკურად განადგურებით მემუქრებოდნენ. რატო ვერ დაიჯერებთ? ამ ზალიშვილთან მას არ ქონდა ასეთი ურთიერთობა თუ რატო ვერ ზალიშვილთანაც არ ქონდა ურთიერთობა, მაგრამ კობალაძესთან და ხუსკივაძესთან ქონდა ისეთი ურთიერთობა, რომ აი რო რამე ყოფილიყო საუბარი, იმას სხვას არ ეთყოდა. მათვე გასცემდა იქვე პასუხს. აი ამას ვიძახი რომ ის ზალიშვილს ამას არ მოუყვებოდა. ვერ დავიჯერებ რომ მოუყარო მაშანტაჟებდნენ და ანუ ტყუილი თქვა რა ზალიშვილმა რომ ისინი აშანტაჟებენ ამათ. როგორ ამტკიცდება ეს ყველაფერი რომ აი ზალიშვილი ამბობს ტყუილს და ზოგადად რა შეუსაბამობები არის აი ამ საქმეში სამართლებრივი კუთხით ბექა და შემდეგ შოთა. იმისათვის რომ მსგავსი ტყუილის გამოსავლენად რაღაც დამატებითი საგამოძიებო მოქმედებები და დამატებითი რაღაც ლოგიკური მტკიცებები არ იყოს საჭირო, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში არსებობს ნორმა, რომ ირიბი ჩვენება, ანუ ირიბია ჩვენება სხვის მონაყოლს რომ ყვება მოწმ. ირიბი ჩვენება მტკიცებულებაა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ პირს შეუძლია მიუთითოს წყაროზე და წყაროსთან ამ ირიბი ჩვენების გადამოწმების შესაძლებლობა არსებობს. თორემ ესე უსასრულოდ შეიძლება ადამიანებმა ერთმანეთს რაღაც დააბრალონ. და ამ უსასრულოდ დაბრალებაში თუ ეხლა ჩვენ ვეძებთ რომ დამატებით მტკიცებულებები რაც გამორიცხავს, პროცესი ვერ დასრულდება. ამიტომ კანონმდებელმა ჩადო ლოგიკური ტესტი. წყარო უნდა და გამოიკითხოს სამწუხაროდ ამ შემთხვევაში თედორე გობეჯიშვილის გამოკითხვის არანაირი შესაძლებლობა არ არსებობს. მაგრამ ეს სამართლის ენაზე ნიშნავს ერთადერთს. ზალიშვილის და გიორგი ჯავახიშვილის ჩვენებები იურიდიულ თვალსაზრისით უმაქნისია, არაგამოსადეგი. და ამის საფუძველზე ჩვენებები თუ მტკიცებულებები ამ საქმეში არ არსებობს. არავითარი მტკიცებულება არ არსებობს. და ამავდროულად თან მნიშვნელოვანი აქ რა არის? გარდა ამისა, რომ სამართლებრივად ეს არის უარგისი მტკიცებულებები და ამის საფუძველზე არათუ პატიმრობაში არ უნდა იყვნენ ადამიანები, ბრალდების წარდგენაც კი არ უნდა მომხდარიყო. არის მეორე უკვე ლოგიკური მტკიცება. რისი ვალდებულება ჩვენ როგორც დაცვის მხარეს არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ კეთილსინდისი არ ავთუჟებთ ამ საკითხებზე, ანუ მხოლოდ კანონის დანაწესს არ ვეფარებით, ხო, რახან ირიბი ჩვენება, ამიტომ ვართ მართალი და არ უნდა იყოს ბრალდება წარდგენილი. ჩნდება ლოგიკური კითხვა. ზალიშვილი წლებია საჯარო სამსახურშია. გიორგი ჯავახიშვილი თანამდებობის პირია, CSKO-ს მდივანია. გარდაცვლილი თედორე გობეჯიშვილი, ხო, მათი მტკიცებით იმდენად შეშფოთებული იყო, რომ ორ საჯარო მოხელეს ესაუბრა აღნიშნულთან დაკავშირებით, ერთს პირადად, მეორეს ტელეფონით. ჩნდება კითხვა, თუ ეს მართლაც ესე იყო, 6 ნოემბერს სამართალდამცავ ორგანოებს როგორ არ მიმართეს? 7 ნოემბერს ამ ადამიანებმა, ვიდრე თედორე გობეჯიშვილი არ გარდაიცვალა, რატომ არ მიმართეს? მას შემდეგაც რა თედორე გობეჯიშვილი გარდაიცვალა, სამართალდამცავ ორგანოებს რატო არ მიმართეს და რატომ მიმართებს ქართული ოცნების სპიკერაც და შიდა გუნდს და არა სამართალდამცავ ორგანოებს? კი, ხელისუფლების წარმომადგენლებმა ამ საქმესთან დაკავშირებით გააკეთეს მათ კომენტარები. აი რაზე მეტყველებს ნახეთ რა გააკეთეს? მათ გააკეთეს მოწოდება, რომ დასაჯეთ თედო გობეჯიშვილის გარდაცვალების საქმეზე ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებიო. მოწოდებები საგამოძიებო ორგანოებს მოუწოდებთ, რომ ამ საკითხებით დაინტერესდეს. და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ რეალურად არავითარი შანტაჟი, არავითარი ქრთამის შეთავაზება, არავითარი იზულება და მუქარა არ ყოფილა. უბრალოდ რახან ბატონი თედო გარდაიცვალა, ვიღაცის მახინჯტვინში ქართულ ოცნებაში მოიხარშა, რომ ადამიანის გარდაცვალება დავაბრალოთ ნაციონალურ მოძრაობას, გახსოვთ მაშინ ტემპერატურა როგორ აწეული იყო და საუკეთესო სამიზნეები შეარჩიეს კობალაძე და ხუსკივაძე, რომლებიც ეს საქმე ბექა მე გამახსენა ერთი საქმე. ერთ-ერთი პარა წლები გავიდა იმ საქმეზე პასუხები არ არის, ხო? ამ საქმეზეც წლები გავა, ამ საქმეზე განაჩენი ვერ დადგება. წლები გავა უბრალოდ ამ საქმეზე ამ ხალხს გააწამებენ პატიმრობაში, ხო? აწოლებენ მერე დრო გავა იქ რაღაც ვადები გავა რაღაც იქნება პროპაგანდისტული ამოცანა უკვე შეასრულა ქართულმა ოცნებამ. ეხლა დგას ერთი საკითხი, უბრალოდ სულ მოკლედ შევეხები სასამართლოს საკითხი. ეხლა რაზეც ვსაუბრობთ? ხო არ გონია რომ ვინმე სასამართლოში ეს არ ესმოდეს. სულ რო აქ რაღაც პროფესიულ სინდისზე და ღირსებაზე არ იყოს საუბარი, ელემენტარული სამართლებრივი ტესტია და ელემენტარული გონებრივი შესაძლებლობის მქონე ადამიანისთვის ცხადია. ეხლა რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, მით უმეტეს გამოცდილ მოსამართლებისთვის ვის ხელშიც უკვე ერთხელ გაიარა, ხო ამ საქმეს. და ეს ადამიანები რატომ ასრულებენ ამ დაკვეთას, ამ ბინძურ პროცესში რატომ მონაწილეობენ? ეხლა წინა სასამართლოს ხდომის ვადები მოუწევს მალე და მე მინდა მოუწოდო სასამართლოს, რომ რაღაც თავისი იმიჯი მაინც გადაარჩინონ და ამ ბინძურ საქმეზე რაღაც ისეთი ტიპის გადაწყვეტილება თუნდაც აღკვეთის ღონისძიების ნაწილში მიიღონ, რაც ოდნავ მაინც შეალამაზეს მათ იმიჯს, რომელიც
აბსოლუტურად ჩამოშლილი. გადაარჩენს მას იმიჯს და გადავალ შოთასთან. შოთა, იცით რა მაინტერესებს? სააპელაციო არ გაითვალისწინა თქვენი მოთხოვნა თუ თხოვნა და დატოვეს ისინი კვლავ საპატიმროში. რისი იმედი გაქვთ? აი ბექა საუბრობდა იმაზე, რომ ეხლა მაინც იქნებ რაღაცა სინდისმა შეაწუხოს მოსამართლეობა. იცით, აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების ისტორია რომ ავიღოთ როგორც ცალკე სიუჟეტი, გვაქვს ძალიან უნიჭო დადგმული სპექტაკლი. პირველ რიგში რაც მოხდა იყო რომ დაკავების დროს პოლიციამ რატომაც დააკავა, რატომ გახდა ამოუცილებელი ამ ადამიანების დაკავება, ოქში დაიწერა რომ იყო ამ ადამიანების მიმალვის საფრთხე, რომ ისინი გაიქცეოდნენ. აღკვეთი ღონისძიების შეფარდების ხდომაზე 9 ნოემბერს პროკურატურამ გადათქვა მისი პოზიცია, თქვა რომ გაიქცეოდნენ, ქვეყანა ჩაკეტილია და რა. თქვა რომ გაქცევის საფრთხე აღარ არსებობს, თუმცა არსებობს მტკიცებულებების განადგურების და მოწმეებზე ზეგავლენის ზემოქმედების საფრთხე და ამიტომ უნდა დარჩენეს ადამიანები პატიმრობაში. მოწმეების როგორც ამბობთ თქვენ, არ არსებობენ პირდაპირ მოწმეები, არსებობს რაღაცა ირიბი. უფრო მეტიც დღეს ჩვენ გავეცანით პროკურატურის შუამდგომლობას, რომლის თანახმად ისინი ითხოვენ 30 დეკემბერს დანიშნული სხდომის ჩატარებას 10 დეკემბერს იმ мотивაციით, რომ მათ უკვე ყველაფერი გამოიძიეს, ყველა მოწმე გამოკითხეს, ყველა მტკიცებულება გამოიკვლიეს. ისმის ლოგიკური კითხვა. თუ კი ერთი კვირის წინ პროკურატურა ამბობდა, რომ ხუსკევაძეს და კობალაძეს შეეძლოთ მოწმეებზე ზეგავლენა მოეხდინათ, ან რაღაცა ტიპის საგამოძიებო მოქმედებისთვის ხელი შეეშალათ. თუ ეს ყველაფერი უკვე ჩატარებული იყო, რატომ იდგა აუცილებლობა ამ ადამიანების საპატიმროში ყოფნისა და რატომ იდგა აუცილებლობა, რომ ეს ადამიანები ყოფილიყვნენ პატიმრობაში და ამ კითხვაზე პასუხი არის ძალიან მარტივი. მხოლოდ იმიტომ, რომ კობალაძე და ხუსკევაძე და ეს საქმე იქნა გამოყენებული პოლიტიკური კრიზისის დროს ყურადღების სხვა რამეზე გადასატანად და პოლიტიკური ტემპერატურის დასაწევად. და კიდევ რამდენიმე გარემოება საქმეში, რომლებიც იმ სურათში, რომლის გასაღებასაც პროკურატურა ცდილობს, არ ჯდება. პირველ რიგში თქვენ წაიკითხეთ პროკურატურის ვერსია, რა მოხდა გობეჯიშვილის გარდაცვალების დღეს. თუმცა არც ძალიშვილმა, როგორც სოფო მაგნიშნა და არც პროკურატურამ არ მიიღო მხედველობაში ის გარემოება, რომ მათი მტკიცებით მათივე ვერსია გრძელდება ესე. კობალაძემ და ხუსკევაძემ ანგარიშწორებით დაემუქრნენ გარდაცვალ გობეჯიშვილს და მათ შორის ჯანმრთელობის ან ოჯახის წევრებზე სამაგიროს გადახდით დაემუქრნენ, თუმცა გობეჯიშვილი ამის შემდეგ მთელ ღამეს ატარებს პროკურატურის თქმით ერთ-ერთი მოძალადის სახლში მეგობრულ გარემოში. არ არის აბსოლუტურად ლოგიკური, ხო? ეს მხედველობიდან გამორჩათ. მეორე, თანხა ლაპარაკი იყო $50,000-ზე, ზაალიშვილის და პროკურატურის ვერსიით. 50,000. დიახ, თუმცა დანაშაულს მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მოკვალიფიცირებული გარემოება არ იყოს ხშირ შემთხვევაში, აქვს მოტივი და ყავს რამდენიმე მონაწილე. $50,000 არ არის არც კობალაძის და არც ხუსკევაძის და არც ორივეს ერთობლივად შემოსავალი წელიწადში. თუ ისინი თავაზობდნენ თავიანთ ფულს, ვინმეს თანამდებობიდან წამოსასვლად უნდა გამოიკვეთოს მათი მიზანი, მოქმედებდნენ თუ არა ისინი ცალკე თავიანთ ინიციატივით, თუ იყვნენ უბრალოდ შემსრულებლები, ამსრულებლები დანაშაულის. თუ ისინი არ იყვნენ ამსრულებლები დანაშაულის და საქმე გვაქვს ჯგუფურ დანაშაულთან, მაშინ პროკურატურა რატო არ იძიებს და რატო არ გაგრძელდა გამოძიება იმ ეპიზოდთან დაკავშირებით, ან იმ თანამონაწილეების მიმართ, ვინც ეს დაკვეთა გასცა, ვინც აიძულა, ან ვინც დაავალა ბრალდებულებს სავარაუდოდ ეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. დიდი ალბათობით, თუმცა აქ საქმე იმაშია, რამდენად ეყოფა დღევანდელ პროკურატურას და ქართულ ოცნებას თავხედობა, სადამდე შეეძლებათ რომ კლავი გაშალონ, სადამდე შეეძლებათ, სადამდე გაბედავე რომ მიწუდნენ. სოფო, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ და ორივესგან მაინტერესებს ეს, თუ ვერ მიაღწიეთ სამართალს და თუ არ დადგა სამართალი აი ამ საქმეში, რას აპირებთ, როგორია თქვენი გეგმა? ეკა თუ შეიძლება ჯილდოსთან დაკავშირებით უბრალოდ დავამატებ ნათიას ნათქვამს, თქვენ იცით რომ დააწინაურეს ზაალიშვილი, ხო? არც ვთქვათ თედოს ადგილას რო დაენიშნათ, ამ შემთხვევაში ვიტყოდით რომ გამონთავისუფლდა და ნუ დააწინაურეს, მაგრამ დანიშნეს უბრალოდ დააწინაურეს, იმიტომ რომ არიან სულსწრაფები, რის გამო დააწინაურეს ზაალიშვილი და თუ დასაწინაურებელი იყო, რატო აქამდე არ დააწინაურეს. 2 კვირის განმავლობაში ზაალიშვილის გვარჟღერს ყველა ეთერში აბსოლუტურად ადგენენ და უბრალოდ აბსოლუტურად სხვა პოზიციაზე თანაშემწეობიდან კომისიის წევრად დანიშნეს. და აი ყველანაირ ამორალურ ზღვარს გადაცტენილი გუშინდელი უსინდისო ღრეობა რაც ოლქში მოეწყო
აი ორი კვირის გარდაცვლილია თედო გობეჯიშვილი და დოლგარმონი გაშალეს ისნის რაიონში და თქვენ ნახეთ როგორ დააცეკვეს ამ ყველაფერს. აი ზუსტად ზაალიშვილის მოწყობილს აი ჩვენებისთვის მას ასეთი ჯერ ჩვენებისთვის დაუფასდა ზაალიშვილს და დაჯილდოვდა და დაჯილდოვებული და მოტივირებული ზაალიშვილი ისეთ ექშენში იყო გუშინ რომ ბოლოს გაშალა დოლაკარდიონ ისე რომ არც კი აი თან ისეთი სახით ისეთ სახეს იჭერს ხოლმე არც იმედში ტელეიმედის ეთერში ისეთი სახით იჯდა ეს უახლოესი ადამიანი თედოსი და რომ დანიშნეს იმ დღესაც პირდაპირ ესეთი კომენტარი გააკეთა ძალიან გთხოვთ ახლა პოლიტიკურ სარჩულს ნუ დაუდებთ ამ ყველაფერს მე მინდა თედო გობეჯიშვილის დაწყებული საქმე დავასრულო და დაასრულა გუშინ კიდევაც დოლგარმონი კარგით ეხლა მითხარით რა აპირებთ და რა იქნება თქვენი ნაბიჯები როგორი იქნება იმ შემთხვევაში თუ ვერ დადგა სამართალი ამ საქმესთან დაკავშირებით ორივესთან მაქვს ეს შეკითხვა ნათია თქვენით დავიწყებ შემდეგ სოფო და უნდა დავასრულოთ თუ ვერ მივახციეთ სამართალს მე ალბათ სტრასბურგში გავასაჩივრებთ და ბოლომდე მიყვებით გაქვთ იმედი რომ შესაძლოა დადგეს სამართალი ამ საქმეზე და გაათავისუფლოს მე არაფრის იმედი არ მაქვს იმიტომ რომ წესით ისინი ახლა არ უნდა თუ სამართლებრივად გავყვებოდით ისინი ახლა საპატიმროში არ უნდა იყვნენ მესმის ანუ არაფრის იმედი არ გაქვთ თუმცა მაინც ბრძოლას არანებებთ თავს ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი სოფო თქვენი აზრით რა თქმა უნდა არათუ ბრძოლას გასმაგებული ძალა მაქვს მე გასმაგებული და გათასმაგებული ძალა აქვს აკაკი კობალაძეს და ყველა ადვოკატს აბარებს რომ არაფერზე არ დანებდეთ არაფრის არ შეგეშინდეთ ერთი ნაბიჯით არ ვაპირებ უკან დახევას ეამაყება ბიჭები ეამაყება თითოეული თავისი მეგობარი და ადვოკატი უბრალოდ მინდა მოლოდინთან დაკავშირებით მოგახსენოთ ქალბატონო ეკა ეს ადამიანები ვინც აკაკი კობალაძე და აკაკი ხუსკევაძე გაწირეს ამ საქმისთვის იყვნენ როგორც თვითონ ამობენ თედო გობეჯიშვილის უახლოესი ადამიანები ისე რომ გაცებული არ იყო თედო გობეჯიშვილის ცხედარი პირდაპირ წავიდა ზაალიშვილი და დაწერა მე ხა არ მინდა რაღაცა გაგებაში რაღაცა ვილაპარაკო მაგრამ აი პირდაპირ გეტყვით დაწერა რომ ბავშვობის უახლოესი მეგობრები მივიდნენ თედო გობეჯიშვილთან რაღაცა უთხრეს და მივარდა ეს ზაალიშვილთან და მოუყვა თუ როგორ აწამეს და აშანტაჟეს ბავშვობის მეგობრებმა ეს რა ტერორი მოუწყოს მე დაურეკა ვიღაცა ჯავახას ეს ყველაფერი მოუყვა ჯავახას და უფრო მეტიც მეორე დღეს აპირებდა რომ ქალბატონი ჟვანიასთვის და მისი ამალისთვის მოეხსენებინა ეს ყველაფერი ანუ თედო ადამიანი რომელსაც ყველა იცნობს და იცის როგორი მეგობარი იყო თედო არამხოლოდ აკაკი და აკაკისთვის არამედ ზოგადად როგორი პიროვნება იყო ეს არის ყველანაირ ზღვარს გადაცტენილი და უსინდისო ბრალდება არამხოლოდ ამ ორი აი ისინი გამოვლენ და ილაპარაკებენ და თავსაც გაიმართლებენ თედო ვეღარ იტყვის ვერასოდეს ვერაფერს თედოს ბევრად მეძიანს აყენებს უსინდისო ზაალიშვილი რომელიც მეგობრად ასაღებს თავს და ყველა ის ადამიანის მარტო ამას ვერ დაწერდა რა თქმა უნდა დასხდნენ და მოიგონეს ეს ყველაფერი აბსურდული მადლობა ჩვენ ამ საქმეს აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს და აუცილებლად გავაშუქებთ რა თქმა უნდა ამ საქმეს ეს არ არის ერთადერთი საქმე მსგავსი საქმეები ძალიან ბევრია იგივე კარტოგრაფების საქმეც რო გავიხსენოთ ძალიან მსგავსია ანუ პოლიტიკური ნიშანი საქმეები სადაც იკვეთება პოლიტიკური ნიშანი და არჩევნების დროს წამოწყებული აი ასეთი პროპაგანდისტვის წამოწყებული საქმეები დრო აღარ გვაქვს შოთა ერთი წინადადება პროკურატურამ ცხადი გახადა დღევანდელი შუამდგომლობით რომ არც ერთი ის არ გაყვება მოსამართლის პოზიციებს ამიტომ მოსამართლეს რომელიც ამ საქმეს განახლავს მინდა ვთხოვო რომ ნუ გექნებათ იმისი იმედი რომ პროკურატურა დარჩება ყოველთვის იმ პოზიციაზე რომელზეც არის ბოლო 3 კვირის განმავლობაში 3-ჯერ შეიცვალა პროკურატურის პოზიცია ისინი არ ჩაყვებიან არც ერთ მოსამართლის არც პენსიაზე არ გაყვებიან და არც თამდობიდან გადადგომის დროს არ დაეხმარებიან მინდა რომ ყველამ გაითვალისწინოს ეს მადლობა დიდი ამ ადამიანების კეთილსინდისიერების იმედად ხართ თქვენ და ამ ადამიანების კეთილსინდისიერების იმედად არიან ძალიან ბევრნი ისინი ვინც უდანაშაულოდ შედან ამ ხელისუფლების პირობებში ციხეში ასეთი იყო საჯარო პოლიტიკა დღეს მე გემშვიდობებით და უკვე ეთერს ვუთმობ გადაცემა პირველ ხაზს და ჩემს კოლეგებს ვიკა ბუკიას და გიორგი ნიორაძეს გიორგი ვიკა მოგესალმებით რამდენიმე წუთი დავაგვიანე იმედია მაპატიებთ საღამოშვიდობის აკა ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემას თქვენი გადაცემის პირველი ნაწილის მსგავსად COVID-19-ის ხაზს გაყვება მდგომარეობა მართლაც საგანგაშოა ჰოსპიტალური სექტორი უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდა და გამოსავალს
ეკატერინე ტიკარაძის კანალის, რომლის უწყებამაც მთავარი გადაწყვეტილების მიღება აჭიანურებს და ეს მთავარი გადაწყვეტილება არის კლინიკური პროტოკოლი, რომელმაც უნდა განსაზღვროს, რამდენ ხანს უნდა დაჰყოს ინფიცირებულმა პაციენტმა ჰოსპიტალში, რათა ადგილების დეფიციტი არ შეიქმნას. პანდემიის მართვის დიდი ხარვეზები, დაგვიანებული რეაგირება და ამ ყველაფრის მთავარი პასუხისმგებელი პირი მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე, რომლის გადადგომაცაც სამედიცინო საზოგადოება უკვე დაჟინებით მოითხოვს. სად არის გამოსავალი დღეს პირველი ხაზი ტიკარაძის უწყების დიდ შეცდომებზე და ცუდად მართულ პანდემიაზე გაივლის ეთერში ვართ ზუსტად 23 საათზე. ისე დაანონსეთ, რომ მეგონა იტყოდით ეკატერინე ტიკარაძე იქნება ჩვენი სტუმარიო, მაგრამ ვინ მოგცა ასეთი ბედნიერება, რომ ხელისუფლების წევრები იყვნენ ჩვენი სტუმრები. გადაცემა ძალიან საინტერესოა, პრინციპში აგრძელებთ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის თემას და აუცილებლად მოგადევნებთ თვალყურს. მადლობა იმისთვის ვიკას და გიორგის წარმატებები, მე კი მაყურებელს მადლობას გადავუხდი იმისთვის, რომ გვიყურეთ. შევხვდებით უკვე 4 შაბათს არანაკლებ საინტერესო თემებით და საინტერესო სტუმრებით. ჩემს გადაცემის სტუმრებსაც ვუსურვებ წარმატებებს, ნახვამდის.